მოვესიყვარულოთ, მოვეფეროთ, ის ნეგატივი გავუშვათ და ერთმანეთი არ დავაზიანოთ ამ ტყვიებით. გამარჯობა კობა. გამარჯობა, მოგესალმებით. შეგიძლიათ ხელორბუნდად გაიყოთ, გავემზადოთ და შემდეგ თამაში დავიწყოთ. რა ხდება ხალხნო, ჯავახამ ულამაზესი გოგოები შემოიკრიბა ირგვლივ. რადგან იყო ეს რა დაგვემართა ჯავახ. მოკლედ მეგობრებო, ჩვენ გავნაწილდით. მე, დიანა და ჯავახა ვართ ერთ გუნდში. ლელო, დავითი, ბონდო და ანა არიან ერთად. მოდი ახლა ვნახოთ თუ როგორ გაგრძელდება თამაში. ხალხო, გაიგეთ რა ხდება? ჯავახა დგას მარიამსა და დიანას შორის რა ხდება ხალხნო? გაიჩალიჩა, თვითონ გაიჩალიჩა ხალხნო. რაღაც კოალიციის სუნი ხო არ მცემს? შენ ყველაფერს კოალიციის გეუბნები, უნდა ვიღადაოთ. უნდა ვიღადაოთ ხო. შენ აგრეთვე სცენები ამიტეხე გოგო. ქექუა რას მიღრიალებ? კაი, გასაგებია. დრამები სად დაგიდგი ბიჭო, რეებს მეუბნები მართლა შენ. კარგად გამოვიყურები? მე მგონი ჯავახა ტირის მინუტ ამ ჯავახ. მერე ჩემზე იძახიან დრამებს გავტო ხალხნო ვაი. ვაიმე რა მძიმეა. თამაშის დროს, როდესაც იქნებით არენაზე, არ შეიძლება რომ მოიხსნათ ნიღაბი. თუ მოიხსნით, შეიძლება თვალში ან კბილში თუ მოხვდათ ტყვია, დაგიზიანდეთ. თი ტყვია თუ მოხვდებათ სხეულზე ნებისმიერ ადგილას, ვარდებით რაუნდიდან. უკან მომიდექ, უკან მომიდექ. წამოდი, წამოდი, გამოიქეც, გამოიქეც, გამოიქეც. უგასრია. აგერია, აგერია. ჯავახ, გოგოებს მოუფრთხილდი. ისეთი ტრიო ხართ უნდა გაიმარჯვოთ. ჯავახ, შენ იცი, ჯავახ. ყურადღება არც ერთს არ მოაკლო. სტოპ! всё. არა, არა, რა. ანა! ჯობა, მომხდა, ე, შანსი არა. ბიჭო. ე, გადა. ჰეი! რა დროს სიკვდილი იყო ბიჭო რა აი, კაცს ვიღებს აი ლელო ესე ეს. მიმატოვებს და დამტოვებს ესე მარტივად ვერ მოხლა. მე მაინც მუზების მხარეს ხარ, იყავი მოკლული არა უშავს. მარიამი, ჯავახა თუ დიანა? სად არის ეს ბიჭი, სად დაიკარგა? ხო არ ჩაცხილეს? რა ვიცი გოგო, წამოდი მოვცე ერთად, უკვე წამოდი. ვაიმე, ეგრე რო ვაიმე. იარაღი დაყარეთ. ვაიმე, ჯავახ! რომელს ირჩევ ჯავახ, მარიამს თუ დიანას? ვაიმე! აა! მიდი, მიდი, ჯავახ, ის რო. მე რა დავესწრი? გაანებე მარიამს თავი. ჩვენ მოვიგეთ, ჩვენ დავიგეთ. ჯერ მოკვდა მარიამი, შემდეგ მოკვდა დიანა და შემდეგ მოკვდა ჯავახა. ლელოს ბევრჯერ მოხვდა, მაგრამ ვითომ არ მოხვედრია. აქაც გაგრძელდა პროვოკაცია. არა, ღადაობს ეხა მართლა? ჩემი აზრით, ორივე გუნდი გამარჯვებულია ახლა.